მესის და მბაპეს უკვე 6-6 გოლი აქვს შეგდებული მიმდინარე მუნდიალზე და ყველა დროის ბომბარდირობისთვისაც სერიოზული რბოლა აქვს გაჩაღებული. მაგრამ ვის აქვს ყველაზე ბევრი ბურთი შეგდებული ერთ კონკრეტულ მუნდიალზე, მუნდიალების ისტორიაში და შეუძლიათ თუ არა მესის და მბაპეს ამ რეკორდსაც მიუახლოვდნენ. მოდით გავერკვი, მესამე ადგილზე ამ სიაში ლეგენდარული გერმანელი თავდამსხმელი გერდ მიულერი არის, რომელმაც 70 წლის მუნდიალზე 10 გოლი შეაგდო. ანუ კიდევ 4-4 პრინციპში მბაპეს და მესის წელს ნამდვილად შეუძლიათ რომ დაეწიონ ლეგენდარულ გერმანელს. მეორე ადგილოსნის გასარკვევად კიდევ უფრო შორს უნდა გავიხედოთ წარსულში და 54 წლის მსოფლიოს ჩემპიონატი გავიხსენოთ, სადაც უნგრელმა შანდორ კოშიჩმა 11 გოლი შეაგდო, თანაც ამისთვის მას მხოლოდ 5 შეხვედრა ეყო. ხოლო აი პირველ ადგილზე ფრანგული ფეხბურთის საკულტო ფიგურა ჟუსტ ფონტეინია, რომელმაც 58 წლის მუნდიალზე 13 გოლი გაიტანა. ნუ თუ ამ რეკორდის მომხსნელიც არის რომელიმე. პრინციპში არგენტინის ბადეს თუ გავითვალისწინებთ, ლეოს ეს შეუძლია რომ გააკეთოს. მბაპეს